Map iradat, bürcel şovsulvarda milotsiya, rahat problem arda, zalyan xel saqreli iqo eke. Arastori iqo, imitom rom xalqis da pirispireba midis da xalqs uqve echvi uchteba rom spetsialurata tsaketeben sheizleba. Ek sheni ver ikneba rom izaxi sabutiere imaze masen mashin qelam visats rogor moundeba ise sheni aralio izaxos masse ar vitsi mashin es saxemtsipo agar qopila da amas kanoni ar khonia da amas sabuti ar khonia mashin da tu sabutieri arsebobs da sabuti arsebobs da kanoni arsebobs mashin qela gavlelma rom izaxos es chemia da sheni ver ikneba ege gamoritsquli sakmie ege me mgonia shvidobianat unda dasruldes da unda dasruldes morigebit da ერთი მეორე შეთანხმებით, მაგრამ რე ვისნა შევეთანხმოთ და რას ვეთანხმებით, არ ვიცი. მინარეთი იყო, წელის მინარეთი და რა დღეში შეიყვანეს ხალხი. იმიტომ რატომ შევდა ხალხი მაგ დღეში, იცი? უცოდინრობის გამო რომ არიწოდა ვიღაცის ხუშტურზე, ბოდიში ამ სიტყვაზე, ვიღაცის სიტყვაზე, გაქნეულ სიტყვაზე დემონტაჟი გააკეთეს მინარეთისა და ბოლოს ისევ სახელმწიფო რო მიაწია კანონზე საქმეზე საქმე, ესე იგი გამტყუნდა და არ ყოფილა ეს საქმე მოსაჭრელი გასაკეთებელი. მე ამ ხნის კაცი ვარ და საერთოდ ახალგაზრდობას ვეუბნები, რელიგიას ნუ შეეხებით. მაშინ გავჩენილ ღმერთს შეხება ყველა ჩვენთაგანი. ჩვენ შენი რჯული გახშენათ როცა, მე ჩემი მახჩემა. ძალიან მიხაროდა რომ ყოფილიყო. ყოფილიყო კაცო, ვის? ახალგაზრდობა, სკოლა არა, კლუბი არა, მეჩეთი არა. არაფერი. ფეხბურთის სტადიონი არ. ჩვენ სოფელი კი არ ვართ. აბა. თუ არ შეიძლება რატო ხსნია? თუ შეიძლება რატო არ ახსნებია მე, ვერ მიგიხსნი. თუ ხელში გუშინან აღუშვებენ რა მნიშვნელობა, მამა რაში არ იყოს არის ამს. იყოს სხვა სოფელშიცა, აგერ იყოს არის უნდა. ხო ერთი თქვა თქვენს უნდა გავხსნათო და მერე ფული რატო არ შეიძლება რატო არ ხდება ეს არის ფული რა ჩარიცხილიყო გამგეობიდან მოყოლებული არა სოფელი რომ მაგათ არ აქონდეს მეჩეთი რაღაც სიტყვები რა უნდა ვერ გავი შემიდან გინდა გაკეთდეს გინდა არა მე არც ისე ვარ წინააღმდეგი არც ასე მე ვარ მუსლიმანი არც მეშინი არ ვიცი არც არაფერი არც არავის არაფერს უშავებ და ამიტომ რატომ უნდა უშლიდნენ ან ისინი ან ჩვენ არ გვაქვს პრეტენზია თავარია საქართველო იყოს წინს ჯანმრთელობა ყველას საქართველო გაერთიანებული იყოს და რა უნდა ან მუსლიმანიდან ან ქრისტიანიდან ვინმის ქრისტიანებიც არიან ჩვენ გვერდზე და რაღაც 2-3 კომლია მუსლიმი მაგრამ თორედ მეზობლურად ძალიან კარგად არ უკვირა შემოდია ლოთვის დროსაც მაგრამ არ უკვირა თავრობის ბრალია ყველაფერი სალოცავი სალოცავია უნდა ილოცოს ადამიანმა კერავში ვაგინებს შირ შევდია სალოცავში. თხოვთ ღმერთს რომ ჩვენი სახელმწიფოს გამთლიანდეს, ყველა ერთად იყოს და მე თუ ჩემ თავს ვეხვეწევი, ქრისტიანის თავსაც ვეხვეწევი. ეგრე არ უნდა იყოს. და ყველა დიდი პრობლემა ჟარზმის ღველია. უთანხმოება ქრისტიანს და მუსლიმანს შორის არ არის. არ იყო თავიდანვე არ იყო. ეხლა არის. ოღონ ეგრო ჩაერია ჟარზმის ღველი. მას მე დაიწყო ყველაფერი უკუმა. მე რო საქმე მაქვს და მივდივარ ადიგენში, რაიონში მაგალითად საქმე მაქვს რაღაც. ჩავედი პარასკევ დღეს. მე იქიდან ხო ვერ ვასწრებ უკარო ამოვიდი. არ უნდა მივიდე, არ უნდა ვიდოცო იქა? შევე მეზობლურად ცხოვრობ, შევე რა, მაგრამ რაღაცნაირად მაინც შორიდან ხედვა უკვე რა. და პირისპირება ხომ მას თავისას რაღაცას გამოიწვევს რა. არ ვიცი, ჩვენ არ ყოფილვართ. ჩვენ აქ მეჩეთი გვაქვს, ესე იგი, უმაზრე დავდივართ, აგენ მოხეში მეჩეთი გვაქვს, ნამნიავში მეჩეთია, ზედუბანის მეჩეთია. ყველა იმაზე ესე იგი, დსლ-ის მეჩეთი გვაქვს. ასე რომ, ესე იგი, არ მოუხდავრა მე სიმართლე რო გითხრა, ლანძავდნენ და ცუდ სიტყვებით მაშობა ბოდიში და გამოეთრიეთ და რაღაცა შიგნით, 2-3 კაცი იყვნენ. სადმა წავიდე საქართველოში მე, ცხოვრობ, დავიბადე, გავიზარდე. მე მგონი დემოკრატიული ქვეყანა არის, თავისუფალი ქვეყანა არის და მე სადაც გამეხარდება იქ ვიროცა. სასალებელის დახურვა არ მიგვაჩნია მიზანშეწონილად. და ლოცვა, რასაც შეიძლება ესე იგი ჯუმის სალოცავად, ნებისმიერ ჯამეში შეიძლება ლოცვა. თუ ოფიციალურად გაკეთდა ჯამე იქნა და ესე იგი ოფიციალური სახე მიეცა, თავისუფლად ვილოცავთ.
მეც რომ მოხდები მე ვარ და ვილოცავ სადაც მოხდები რა მნიშვნელობა არ აქვს.